მოგესალმებით ძვირფასო გულშემატკივრებო, თბილისის სპორტის სასახლიდან, სადაც და ბოლო მატჩი დღის მართვე ილიაუნის წინააღმდეგ. დღეს უკვე 6-ში ილიაუნი არის მეხუთე. მე-17 ბურთი გაიტანა მიმდინარე სეზონში. ირაკლი თოდუასთან და ნიკა ხარატიშვილთან ერთად კიდევ ერთხელ ეს გოლი თამაზ გოგსაძის გა ადარეიშვილის დარტყმა და 2-0. 2-0 საკმაოდ მახვილი კუთხიდან მოახერხა ნადარეიშვილმა გატა არჩანდა თან დარტყმის ეპიზოდი. გიპასია ონიანი აქით ბერეჩიკიძია მიიღო ბერეჩიკიძემ ბურთიც რომ მოძრაობა დარტყმა და 3-0 ბერეჩიკიძემ მოახერხა მორიგი გოლის გატანა 18 ბურთით გაუთანაბრდა დავით ხეჩიკაშვილს და نيكოლოზ კურტანიძე. იდევ ერთხელ ხაჭაპურძის პასი გავიდა ბერეჩიკიძის დარტყმა და გაიტანა მორიგი გოლი ბერეჩიკიძემ უკვე მე-19 ამ წუთისთვის 18 ალექსანდრე კაბოსტინძე 21 გიორგი ბედენაშვილი 27 იმედა ხათამაძე და 29 ნომრით ირაკლი ზარნაძე და აქ თამაზ გოგსაძემ გაიტანა გოლი და უკვე 0-5 გახდა ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში. თქვენ ნახავთ ეპიზოდს განმეორებით, გეტყვით რომ ავთანილ რევიშვილია მართვეს მთავარი მწვრთნელი. ილიაუნის შემადგენლობა კი არის შემდეგი. აი ძალიან კარგად გათამაშდა ბურთი ბერეჩიკიძემ. კურტანიძე, მაჩიტიძის დარტყმა ძელს ხვდება ბურთი. ბერეჩიკიძის დარტყმა უნდა ვნახოთ და მე-20 გოლი გააქვს ოთარ ბერეჩიკიძეს და უთანაბრდება ნიკა ხარაიშვილს. თანა ბომბარდირები არიან ბუძალის ლიგისა. ოთარ ბერეჩიკიძე და ნიკა ხარაიშვილი კიდევ ერთხელ ეს გოლი მე-4 ბურთი გაიტანა დღევანდელ შეხვედრაში. ოთარ ბერეჩიკიძემ მაჩიტიძის დარტყმა ძელს მოხდა საბოლოოდ. აი ეს რომ მოძრაობა იყოს. ჭაჭაპურძემ დაარტყა შეიძლება გატანა და გადის გოლი 0-7. ეკა ონიანი გატანილი გოლის ავტორი. ბოლო წუთზე შეხვედრისა მოახერხა ელიონმა გატანა. ეკა ონიანი ავტორი ამ გოლისა. აი პროდუქტიული დღის შემდეგ